Ай, მე ვიცი როგორც. Თქვენ ჩემი შარფის ბოლოებს მოეჭიდეთ. მე დედაშერი კი მთის მწვერვალზე აგასრიალებთ. ძალიან კარგი. აბა, შარფი დავიჭიროთ. მაგრამ ქალკი გათხელი. აბა გასი, დაშერ. ძალიან მაგარია. სახალისოა. Zafar da vechmarot santa la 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 Abba male abba chkara la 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 Sheva gethev tremis machis la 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 Vasha, chven ukujavedit pikris mtaze Zalian kargat visrialet O santa, abba santa